ჩამოტვირთი აპლიკაცია STV-ჟენი. უყურე, უსმინე, წაიკითხე. ნიკა, საქართველოს დააყენა ჩვენი ქვეყნიდან რუსი დიპლომატის გაძევების საკითხი. როგორ ფიქრობთ, რამდენად დროული იყო ეს ნაბიჯი და ფიქრობთ რომ საქართველოს შეუერთდა გვიან და თუ ასეა რატომ შეუერთდა საქართველოს, როგორ ფიქრობთ, გვიან ამ სოფლიო პროტესტს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა გიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება საქართველოსთან რუსი დიპლომატიის გაძევებას, რომელიც მივლინებული იყო მოგხსენება შვეიცარიის კონფედერაციის საელჩოში, ხოლო შვეიცარიის კონფედერაცია მოგხსენებათ ასრულებს შუამავლის როლს რუსეთის ფედერაციასა და საქართველოს შორის, აღნიშნული შესაძლებელი უკავშირდებოდეს შემდეგ ძირითად ფაქტორს. პირველი ის, რომ არა მხოლოდ საქართველოს, არამედ დასავლეთმაც ასეთ გვიან გადადგა ის კონკრეტული ნაბიჯი, რომელიც რუსი დიპლომატების გაძევებას უკავშირდება. ჩვენ ვიცით, რომ დასავლეთმა აღნიშნული ნაბიჯი არ გადადგა, თუნდაც იმ დროს, როდესაც რუსეთმა სისხლიანი კამპანია ჩაატარა ჩეჩნეთში და 160-დან 200,000-მდე მშვიდობიანი მოსახლე შეეწირა მოქალაქეებს ჩეჩნეთში მიმდინარეობს მეორე ომის გულისხმობ, თუმცა თქვა იმ პერიოდში რუსეთს ჩამოერთვა ხმის უფლება ევროპის საბჭოში, თუმცა დროებით. შემდგომში ლიტვინენკოს საქმე გავიხსენოთ, თუმცა იმ დროსაც მიუხედავად იმისა, რომ დიდი და საფუძვლიანი ეჭვი არსებობდა იმისა, რომ ლიტვინენკო მოწამული იყო რუსეთის სპეცსამსახურების მიერ, მაშინაც სხვადასხვა ბრიტანეთმა არ მოიმოქმედა, არ მიიღო შესაბამისი ზომები. ანუ თქვენ გულისხმობთ დასავლეთად დაგვიანებული ნაბიჯი გადადგა, გულისხმობთ არა ამ კონკრეტულ სკრიპალების кейსს, საერთოდ გულისხმობთ თქვა რუსეთის მხრიდან მსგავს ნაბიჯებს და დასავლეთის რეაქციას რუსეთის მსგავს ნაბიჯებზე. 2008-ში უნდა გადაედგა, როდესაც რუსეთი საქართველოს შემოიჭრა, თუმცა მაშინ არა თუ სანქციებიც არ შემოუღია დასავლეთს და არც შესაბამისად დიპლომატები არ გაუძევებია. იგივე 2014 წელს, როდესაც ყირიმში შეიჭრა რუსეთი, ხო? კიდევ გამომდინარე დასავლეთის მხრიდან აღნიშნული იყო, თქვათ, დაგვიანებული ნაბიჯი, თუმცა ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. თქვენ გულისხმობთ, რომ თქვათ ის რაც მოხდა ახლა ბრიტანეთში ცოტა ხნის წინ, როდესაც რუსეთის ყოფილი აგენტი და მისი შვილი დაიღუპა და ისინი აღმოჩნდნენ მოწამლული რუსული მხარის მიერ, როგორც ამას ბრიტანეთი აცხადებს და როგორც ამას მთელი ცივილიზებული სამყარო აცხადებს, ეს განაპირობა იმან, რომ თქვათ იგივე მანამდე მაგალითად იგივე ლიტვინენკო მოწამლეს, შემდეგ გაუგებარ ვითარებაში დაიღუპა ბერეზოვსკი, მოკლედ აი ამ მოწამლების სერიას და იგივე თქვათ რაც ჩაიდინა რუსეთმა ჩეჩნეთში, რაც ჩაიდინა უკრაინაში, იგივე რაც ჩაიდინა საქართველოში 2008 წელს, ის რომ ეს ნაბიჯები ამ ნაბიჯებს არ მოყვა დასავლეთის ძალიან მკვეთრი და ხისიერი რეაქცია, ამან განაპირობა თუნდაც იგივე რაც მოხდა ცოტა ხნის წინ სოლსბერიში. შეგვიძლია თქვათ, თუნდაც იგივე საქართველოს არ იყო შესაბამისი რეაქცია და შემდგომში მსხვერპლი გახდა უკრაინა და შემდეგ და შემდეგ. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ვიცით, რომ თუნდაც იგივე მაგალითად საქართველოსზე განხორციელებული აგრესიის შემდეგ, არავითარი სანქციები დასავლეთის რუსეთის მიმართ არ შემოუღია და მეცაც გეტყვით, თუნდაც იგივე დასავლეთს არ გაურიცხავს რუსეთი დიდი რვიანიდან და ასევე თქვა დასავლეთი დათანხმდა და FIFA მიიღო გადაწყვეტილება რუსეთს ჩატარებულ ყოფილიყო მსოფლიო ჩემპიონატი 2018 წელს. მაგალითად, ხო? ეს არ არის მხოლოდ თქვა ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება, ეს არ არის მხოლოდ იქ ბურთის დარტყმა და ბურთის გოლის გატანა თუ ბურთის მოგერიება, ხო? ეს არის პოლიტიკა, დიდი პოლიტიკა, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი სპორტული დღესასწაული და სანახაობა და მათ შორის პოლიტიკური ხასიათი თქვა მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში. მაგალითად, ბატონიკა, ჩვენ საქართველოს რეაქციაზე ვსაუბრობთ. რამდენად დროული იყო ეს რეაქცია, თუმცა იგივე მაგალითად აი ახლა აი ამ მომენტში ვთქვათ რატომ იყო ტერეზა მეის რეაქცია ასეთი მკვეთრი და ასეთი მძაფრი, როდესაც მან სკრიპალების მოწამვლის შემდეგ 27 დიპლომატი დაითხოვა დიდი ბრიტანეთიდან. კი, მოგახსენებთ, ესე იგი ამ შემთხვევაში უბრალოდ ქიდან გამომდინარე, რომ ბოლო პერიოდში მკვეთრად დაიძაბა ურთიერთობები რუსეთსა და დასავლეთს შორის, შესაბამისად დასავლეთმა გადადგა შესაბამისი ნაბიჯი და გააძევა რუსი დიპლომატები. მე გულისხმობ არა მხოლოდ ბრიტანეთს, არამედ ბრიტანეთის მოკავშირე ქვეყნებს, ბუნებრივია საერთო ჯამში. დიახ, ამას შეუერთდა ევროკავშირი, ნატო, ამერიკა, ევროპის ცალკეული ქვეყნები და შემდეგ. ხო, რაც შეეხება საქართველოს. რატომ გადადგა საქართველოს ეს ნაბიჯი დღეს? ნუ იმიტომ რომ საქართველოს კი ბატონო შეუერთდა ამ შემთხვევაში დასავლეთის გადაწყვეტილებას, სანქციებს გარკვეულწილად. საქართველოს ამ შემთხვევაში გააჩნდა ბერკეტი გარკვეული, ну, ყოველ შემთხვევაში რომ გაეძევებინა რუსი დიპლომატი, ხო?
იმიტომ რომ ეს შესაძლებელი იყო. პლუს კიდე იმ მოვლენათა ფონზე, რომელიც უკავშირდებოდა ქართული გმირის ბატონ ტატუნაშვილის მკვლელობას და რუსეთმა აღნიშნულზე არავითარი პასუხისმგებლობა არ იყო. შემდგომში ნიშნული უკავშირდებოდა თუნდაც იქ ჟენევის მოლაპარაკებებს. რომელთა ფარგლებში ჩვენ ვიცით, რომ არავითარი პროგრესი, როგორც მოსალოდნელი იყო, არ იქნა მიღწეული, მიუხედავად იმისა, რომ 40-ზე მეტი მოლაპარაკებათა რაუნდი გაიმართა და ამ შემთხვევაში საქართველოს გარკვეული ბერკეტი გააჩნდა რუსი დიპლომატიის გაწევების განსხვავებით, თქვათ, სხვა ბერკეტების გამო, როდესაც თქვათ საქართველოს არ შეუერთდა დასავლეთის მხრიდან დაწესებულ ეკონომიკურ სანქციებს რუსეთის მიმართ, ხო, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ სამწუხაროდ, მაგრამ რეალობა არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რუსეთი არის აგრესიული ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ ასე თქვათ, საქართველოს და რუსეთს შორის არ არსებობს დიპლომატიური ურთიერთობები, რუსეთი 2017 წლის მონაცემებით გახლავთ საქართველოს ნომერ მეორე სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი და რუსეთსა და საქართველოს შორის სავაჭრო ეკონომიკური ბრუნვის მოცულობა აჭარბებს 1 მილიარდ ამერიკულ დოლარს და საქართველოს გააჩნია უარყოფითი სალდო, ანუ ექსპორტის მოცულობა, ქართული ექსპორტის მოცულობა დაახლოებით 3-ჯერ ნაკლებია რუსული იმპორტის მოცულობაზე. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს ფაქტი დაუშვათ, რომ გაიზარდა საქართველოს რუსეთს შორის სავაჭრო ურთიერთობები მნიშვნელოვნად და რომ ეს სალდო ძალიან დიდია, მოკლედ აი ამ ფაქტმა რა გავლენა იქონია იმაზე, რომ საქართველოს აი ახლა შეუერთდა მსოფლიო პროტესტს და ახლა დააყენა რუსი დიპლომატიის გაძევების საკითხი. კი, შესაძლებელი ითქვას, რომ ამიტომაც სწორედ იმის გამო, რომ გარკვეულწილად საქართველოს საგარეო ვაჭრობა დიდწილად არის დამოკიდებული რუსეთზე. თუმცა მინდა გითხრათ 90-იან წლებში გაცდებთ უარეს მდგომარეობასთან ქონდა საქმე, როდესაც რუსეთზე მოდიოდა საქართველოს საგარეო ვაჭრობის დაახლოებით 50%, დღეს დაახლოებით 10% მოდის რუსეთზე, მაგრამ მაინც ესე იგი აქედან გამომდინარე, თქვათ რუსეთზე საქართველოს ეკონომიკურად არის დამოკიდებული და ამიტომაც საქართველოს არ გააჩნდა ბერკეტი, რომ რაღაც ეკონომიკურ როგორ უნდა შემოეყო, ну მაშინ თქვათ კი ბატონო, თქვათ დაეკეტა მაგალითად ქართული ბაზარი რუსული პროდუქციისთვის, ხო, მაგრამ რუსეთი თქვათ დაკეტავდა საკუთარ ბაზარს, თქვათ ქართული პროდუქციისთვის და ჩვენ ვიცით, რომ 2013 წლის შემდეგ თქვათ მიმდინარეობდა მოლაპარაკება საქართველოს და რუსეთს შორის ქართული პირობების სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის, ალკოჰოლური ნაწარმის, მინერალური წყლების, თქვათ რუსეთში ექსპორტის, რუსულ ბაზარზე ქართული პროდუქციის ექსპორტის განახლების თაობაზე. რა ეფექტი ექნება რუსი დიპლომატების გაძევებას? დიახ, რა ეფექტი ექნება და იყო თუ არა ეს დროული? დაგვიანებული თუ დროული? როგორც ვახსენეთ, დაგვიანებული იყო დასავლეთის მხრიდან, დასავლეთს ფერად უფრო სხვა მკვეთრი ნაბიჯები უნდა გადაედგა. დღესაც მე გეტყვით, რომ კი ნაწილობრივი ეფექტი შეიძლება კონდეს, მაგრამ ეს გადამწყვეტი ეფექტი აღნიშნავს ეს პროტესტის ფორმა. ნუ ჩვენ ვიცით, რომ არსებობს ჯერ კიდევ 1961 წელს ხელმოწერილი კონვენცია, ვენის კონვენცია დიპლომატიურ ურთიერთობათა შესახებ, 1963 წელს შემდგომში მოეწერა კონვენციას საკონსულო ურთიერთობათა შესახებ, ასევე ვენის კონვენცია მოეწერა ხელი. რატო საუბრობ ამაზე? იმიტომ რომ აღნიშნული კონვენციის მიხედვით კი ბატონო უცხო ქვეყნის დიპლომატი, რომელიც მივლინებულია, თქვათ, მასპინძელ სახელმწიფოში, კი ბატონო, ის სარგებლობს, თქვათ, დიპლომატიური იმუნიტეტით, მაგრამ მეორეს მხრივ, რასაც საინტერესოა, რომ მიმღები სახელმწიფო, მასპინძელი სახელმწიფო იტოვებს უფლებას ნებისმიერ დროს უცხო ქვეყნის დიპლომატი გამოაცხადოს პერსონა ნონ გრატად. ამიტომაც აღნიშნულ შემთხვევაში, როდესაც დასავლეთმა გააძევა რუსი დიპლომატები არანაირ საერთაშორისო სამართლებრივი ნორმების დარღვევას ადგილი არ ქონია, როგორც ამას ამტკიცებენ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები და საერთო ჯამში რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლები. მაგრამ ეხლა რაც შეეხება ეფექტს, ეხლა რაც შეეხება თქვათ რეალურ პოლიტიკას, თქვენ ისნებად აქ მოგახსენებთ, რომ თავარი ეფექტი, რომელიც მოახდენს, ესე იგი, გავლენას რუსეთის იმპერიალისტურ ამბიციებზე, მე მგონია უნდა იყოს ეკონომიკური ეფექტი. იმიტომ რომ არ იქნება ეფექტური აღნიშნული ქმედება, როდესაც თქვა ბრიტანეთი აძევს რუს დიპლომატებს და გერმანია ამ დროს აცხადებს თქვა თანხმობას იმაზე, რომ განხორციელებულ იქნეს ესე იგი ჩინეთის ნაკადი 2-ის პროექტი.
რომელიც მოცულობა არ დაახლოებით 55 მილიარდი კუბური მეტრი ბუნებრივი აირი, რომელიც ითვალისწინებს რუსეთიდან გერმანიაში ბალტიის ზღვის ფსკერის გავლით, ან მილსადენის კომპანიის მეშვეობით ბუნებრივი აირის ტრანსპორტებას ექსპორტს გერმანულ ბაზარს. ამიტომაც მე ესე მგონია, სანამ ამ შემთხვევაში თუნდაც რუსეთს არ მიაყენებენ თავარ დარტყმას ენერგეტიკის სფეროში, იმიტომ რომ რუსეთში წარმოებული, მოპოვებული ნავთობის 60%-ზე მეტი და ბუნებრივი აირის 60%-ზე მეტი რეალიზება ხორციელდება ევროპულ ბაზარს. რუსეთი ყოველწლიურად დაახლოებით 120-დან 150 მილიარდამდე კუბური მეტრი ბუნებრივი აირის ექსპორტს ახორციელებს ევროპაში. ანუ ვიდრე რუსეთი არის ერთ-ერთი მთავარი ენერგეტიკული მოთამაშე მსოფლიო ბაზარზე, მსოფლიო არენაზე, თქვათ სხვა სახის, უფრო მცირე სახის ეკონომიკური სანქციები მას ვერ მიაყენებს ისეთ ზიანს, ვიდრე ის რჩება მთავარ ენერგეტიკულ მოთამაშედ. დიახ, მე ესე მგონია, ხო, აი რადიკალური ესეთი გარღვევა, რასაც თორე კი სანქციებმა გარკვეული შედეგი მოიტანა, თქვა 2015 წელს მაგალითად რუსეთში თლიანში და პროდუქტი არ გაზრდა პირიქით, ესე იგი მატება შეადგენდა -0.3%, ამის შესაბამისად -0.3%-ით დაეცა, ხო, რუსეთში, ანუ ესეთი მკვეთრი მატება რუსეთში არ არის ეკონომიკური ზრდის, მაგრამ ესე იგი ეკონომიკის ზრდის, მაგრამ მეორე მხრივ მაინც მიუხედავად ყველაფრისა რუსეთი თქვა ეს ამ იმპერიალისტურ ამბიციებს კვლავ ავლენს, ხო? კი ბატონო, დასავლეთმა გააძევა, მაგრამ რუსეთიც გააძევებს. დიპლომატებს, ხო? და კი ბატონო, რუსეთმა უკვე გამოიძახა ყველა იმ ქვეყნის წარმომადგენელი, ყველა იმ ქვეყნის ელჩი, რომელმა ქვეყნებაც გააძევეს რუსი დიპლომატები. ზუსტად აქედან გამომდინარე, უფრო მკვეთრი ნაბიჯები უნდა გადაიდგეს პირველ რიგში, თქვა ენერგეტიკის სფეროში და არა მარტო ამ შემთხვევაში, ხო? და როდესაც თქვა იგივე ფეხბურთი ვახსენეთ, კიდევ ერთხელ ვახსენებ ფეხბურთს, ხო, არა უფრო პოლიტიკურ კონტექსტში. ჩემპიონთა ლიგის მატჩებს შევადებთ თვალყურს ფეხბურთში, ეს არის ესე იგი ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სპორტული სანახაობა, ხო? თავარი სპონსორი ვინ არის? გაზპრომი. ანუ ევროპის თავარ სტადიონებზე, თქვა, ხო? პირველ რიგში, თქვა საფეხბურთო მატჩების დროს, რომელსაც თქვა იქ სტადიონზე, თქვა კამპ ნოუზე ბარსელონაში 100,000-მდე მაყურებელი ესწრება და იმ თამაშებს, რა ვიცი, 10 მილიონობით ადამიანი ადევს თვალყურს. მათ ბურთის გარდა და ფეხბურთელების გარდა თვალში ხდება თქვა გაზპრომის რეკლამა. ამიტომ მე ვერ გავიგე, იცით, აი თუნდაც დასავლეთის მხრიდან ვერ გავიგე ერთის მხრიდან თქვა სანქციები შემოაკლო თქვა იქ შენგენის ზონაში რუს მაღალჩინოსნებს იქ ნაწილს თქვა უგზალავენ შესვლას და მეორეს მხრიდან მაგათაც საუბარია ჩრდილოეთის ნაკადზე და გაზპრომის თავარ სპონსორობაზე თქვა ჩემპიონთა ლიგის მაგალითისთვის ვიძახი, ხო? აქედან გამომდინარე, იცით რა არის, აი გაუგებარია ბევრი რაღაცა დასავლეთის მხრიდან. თქვენ აღნიშნავთ, რომ დასავლეთი სამ შემთხვევაში უფრო თანმიმდევრული უნდა იყოს თავის ნაბიჯებში. თუმცა ის რომ თქვა დასავლეთი ახლა ძალიან ერთიანი იყო ამ სანქციების საკითხში, რომ ეს იყო ძალიან მყისიერი რეაქცია დიდ ბრიტანეთში განვითარებულ მოვლენებზე, ამან საკმაოდ ესეთი მკვეთრი რეაქცია, მკვეთრი რეზონანსი გამოიწვია უბრალოდ რუსეთში. ანუ შეიძლება ამას არ ქონდეს თქვა ესეთი მკვეთრი ეკონომიკური შედეგი, ეკონომიკური ეფექტი ვერ მოახდინოს რუსეთზე, მაგრამ ფაქტია რომ ამან პოლიტიკური ეფექტი რუსეთზე მოახდინა. პოლიტიკური ეფექტი მოახდინა, დიახ კი, მაგრამ ჩვენ უფრო მეტი გვინდა. ჩვენ უფრო მეტი გვინდა, ხო, ახლა პოლიტიკური ეფექტი მაინც მოახდინა, რომ თქვა რუსეთი დიდი რვიანიდან გარიცხეს, კი ბატონო. გარიცხეს დიდი რვიანი და კი ბატონო დიპლომატები გაიწვიეს, ხო, არ კმარა ეს, უბრალოდ არ კმარა. უკვე სანქციები დიდი ხანია უნდა ყოფილიყო შემოღებული. შვეიცარიის საელჩოში, სადაც არის რუსეთის ინტერესების სექცია, რამდენიმე დიპლომატი მუშაობს. ამ შემთხვევაში ვთქვათ, ქართულ მხარეს უნდა დაეყენებინა მხოლოდ ერთი დიპლომატის, ერთი რუსი დიპლომატის გაძევების საკითხი, თუ ყველა მათგანის. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ იქ რჩებიან კიდევ სხვა დიპლომატები. დიახ, ყველა მათგანის გაძევების საკითხი ალბათ ვერ დააყენებდნენ, იმიტომ იქ არიან საკონსულოს თანამშრომლებით. ჩვენ ვიცით, რომ ესე იგი რუსეთის ფედერაციის სხვადასხვა მონაცემებით 200,000-დან სადღაც მილიონამდე ქართველი ცხოვრობს, მათ შორის საქართველოს მოქალაქე, მათ შორის ეთნიკური ქართველი. ამიტომაც, არიან ის ადამიანები, რომლებიც ჩადიან რუსეთში. საქართველოსთან ბევრი, ხო, ნათესაების მოსანახულებლად და შემდეგ, ამიტომაც საჭიროა გარკვეულწილად, ხო, ვინ იზრუნებს ამ ვიზების გაცემაზე, ხო, ჯერჯერობით აი სავიზო რეჟიმი გაგვაჩინა რუსეთთან, ამიტომაც უბრალოდ აქ იყო საუბარი არ დიპლომატური ჟესტზე, ალბათ ახლა ყველას ალბათ ვერ გააძევებ ამ შემთხვევაში. ბატონო ნიკა, ახლა მინდა გითხოთ ჟენევის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით, სადაც კარასინმა განაცხადა, რომ არ არის გამორიცხული ივნისში, როდესაც მორიგი რაუნდი გაიმართება უკვე 44 რაუნდი არ არის გამორიცხული, დადგეს ფორმატის ცვლილების საკითხი. ქართული მხარე აცხადებს, რომ ჟენევის ფორმატი
ფორმატი მისაღებია დღეს და მას არ სჭირდება არანაირი რეფორმირება, თუმცა კარასინმა აღნიშნა, რომ მან გარკვეული პრეტენზიების გამო თქვა, რომ იქ რაღაც დოკუმენტების წარმოდგენა ხდება, რომ შემდეგ იქ ჩასწორება ხდება, ეს რაღაცა გარკვეულ პრობლემებს წარმოქმნის და არ არის საჭირო ეს დოკუმენტების წარმოდგენა და შეიძლება რაღაც ჰუმანიტარულ საკითხებზე ისაუბრონ, ეკონომიკურ საკითხებზე ისაუბრონ, რაც შეეხება თქვა პრემიერის შეთავაზებას, რომ ფორმატი უფრო ამაღლებულიყო და უფრო მაღალ რანგში ყოფილიყო იქ საუბარი პოლიტიკოსებს შორის, კარასინმა ასევე განაცხადა, რომ რუსეთის მხრიდან არანაირი მოლოდინი არ არის, რომ იქ თქვა უფრო ამაღლდება რანგი თუნდაც ლავროვის დონეზე ან პრემიერ-მინისტრის დონეზე. ერთ სიტყვით, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა რუსეთს, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ გაგზავნილ წერილს კრემლში, რა უნდა რუსეთს და მართლაც მოსალოდნელია თუ არა ჟენევის ფორმატის ცვლილება და მისი გარკვეულწილად დამდაბლება, იმიტომ რომ ის რაც შემოგთავაზა კარასინმა, რა განცხადებას გააკეთა, ეს გულისხმობს, რომ ჟენევის ფორმატი უფრო უმნიშვნელო და უფრო ვიწრო გახდეს, ვიდრე არის დღეს. ვერ ხედავ პერსპექტივას იმისა, რომ ჟენევის მოლაპარაკებათა ფარგლებში რაღაც გარღვევას ჰქონდეს ადგილი. სანამ რუსეთზე თქვათ ისეთი ეკონომიკური ხასიათის დარტყმა არ იქნება მიღენებული და სანამ ეკონომიკური ფაქტორების გათვალისწინებით რუსეთი იძულებული იქნება, რომ თავისი იმპერიალისტური ამბიციები გარკვეულად შეასუსტოს და შესაბამისად იგივე საქართველოს მიმართ გახდეს გაცილებით უფრო კონსტრუქციული. აქედან გამომდინარე, კარასინის, ამხანა კარასინის განცხადება, როგორ გითხრათ, ახლა რა რეფორმირებაზე არის საჭირო, ხო? ახლა ჩვენ ვიცით, რომ ამ მოლაპარაკებათა ფარგლებში რუსეთი არ ცვლის თავის პოზიციას, აცხადებს იმას, რომ საქართველოს უნდა მოაწოდოს ხელი თავდაუსხმელობის შესახებ ხელშეკრულებას აფხაზეთთან და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთთან, რომ დღეს უკვე სხვა რეალობა არის შექმნილი, ესე იგი, ამიერკავკასიაში, როგორც რუსეთი აცხადებს, ანუ ამ დროს ჩვენ სამხრეთ კავკასიას უწოდებთ, ჩვენს რეგიონს, ხო? რუსების საკავკასია, ხო? ამიერკავკასია ესე იგი ესე აცხადებენ, ხო? ხო და აქედან გამომდინარე, არაფერი სხვა რეალობა არ არის შექმნილი, აფხაზეთ და ცხინვალის რეგიონი იურიდიული თვალსაზრისით აფხაზეთ და ცხინვალის რეგიონი კვლავ რჩება საქართველოს შემადგენელ ნაწილად და კვლავ დარჩება. რუსეთს დიდი იმედი არ უნდა ჰქონდეს, რომ საქართველოს ნებისმიერი ხელისუფლება დათანხმდება აფხაზეთსა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობას. ეს არასდროს არ მოხდება. გამომდინარე აქედან, მე მინდა გითხრათ, რუსეთის სურვილია გარკვეულწილად გაწელოს დროში, თქვა ჟენევის მოლაპარაკებათა ფორმატი, რომ გარკვეულწილად იცით რა არის საერთაშორისო საზოგადოებას აჩვენოს, რუსეთი არის კონსტრუქციული მოლაპარაკებაზე მოდის და გარდა ამისა, თქვა მიხვდეთ იმისა, რომ საბედნიეროდ ქართული მხარე აფხაზურ და ოსურ მხარებს არ აღიარებს კონფლიქტის მონაწილე მხარეებად და მოლაპარაკებათა მხარეებად, თუმცა მათ წარმომადგენლები ყოველთვის ესწრებიან აღნიშნულ შეხვედრას და გარკვეულწილად ამ წარმომადგენლებს ამ მარიონეტული რეჟიმის ეძლევა საშუალება, რომ საერთაშორისო ასპარეზზე გარკვეულწილად იყვნენ წარმოდგენილნი. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ რუსეთის მიზანი ეგ არის დროში გაწელოს რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, თავი მოაჩვენოს იგივე ვთქვათ დასავლეთს, რომ ის არის კონსტრუქციული მოლაპარაკების მომხრე, ასევე ამტკიცოს ის, რომ ვთქვათ, ის არანაირად ამ შემთხვევაში ყოველთვის ეცადოს ის, რომ ამტკიცოს ის, რომ ის არის შუამავალი და პრობლემა არსებობს საქართველოსა და აფხაზეთსა და საქართველოსა და სამხრეთ ოსეთს შორის, ორ დამოუკიდებელ ქვეყანას შორის, სამ ეგრეთ წოდებულ, ხო? ესე იგი და ნუ თვითონ არაფერ შუაში არ არის გამიგე და ამ დროს დროს წელავს და აქედან გამომდინარე, სანამ ეს პოზიცია არ შეიცვლება, იქ ფორმატიც რო შეიცვალოს, იქ რო ერთმანეთს თქვა არა მინისტრის მოადგილეები, საგარეო საქმეთა, არამედ საგარეო საქმეთა მინისტრები შეხვდნენ ერთმანეთს, ან ვიცე-პრემიერები, ან თქვა პრემიერებიც რო შეხვდნენ ერთმანეთს, თუ პოზიციებს შორის განსხვავება იქნება და რუსეთს არაკონსტრუქციული პოზიციის გამო ეს მომავალშიც არის მოსალოდნელი, ამ შემთხვევაში არავითარ გარღვევას არ უნდა ველოდოთ ამ ეტაპზე, ამიტომაც საბოლოო ჯამში რუსეთი დაკვება უნდა წავიდეს ყოველდღიურად ეკონომიკური ბერკეტების გამოყენება. მარტო ეს დიალოგს არაფერი შედეგი არ იქნება. თუმცა ეს არის და იმას, რომ ჩვენ დიალოგი არ უნდა ვაწარმოოთ. კი ბატონო. კი ბატონო, თქვენ აღნიშნავთ, რომ რუსეთი ცდილობს დრო გაიყვანოს და ამ შემთხვევაში, როდესაც ესე იგი იმ ფორმატში, რომელშიც მიმდინარეობს ჟენევაში მოლაპარაკებები, იმ ფორმატში, როდესაც ჩვენ არ გვაქვს არანაირი პროგრესი ფაქტობრივად, რუსეთი კიდევ უფრო მის, ასე ვთქვათ, დავიწროვებას და მის დადაბლებას ცდილობს და იქ განსახილველი საკითხების ძალიან შევიწროებას ცდილობს. იქ ახლა ფართოდ განიხილება საკითხები და რუსეთს უნდა რომ მხოლოდ თქვა ჰუმანიტარულ საკითხებზე და ეკონომიკურ საკითხებზე იყოს ლაპარაკი, არ იყოს იქ პოლიტიკურ საკითხებზე საუბარი. ამ შემთხვევაში, როდესაც რუსეთი აი ასეთი სახით ცდილობს ამ ფორმატის ცვლილებას, რა ბედი ეწევა
იძლევა ამ მოლაპარაკებებს თქვენ როგორ ფიქრობთ? არა, ამ მოლაპარაკებებს ჩემი აზრით არავენაირი თქვა პერსპექტივა არ გააჩნია, ესეთ ეკონომიკურ საკითხებზე აბაშიძე კარასინის ფორმატში განიხილება მიმდინარეობს ჯელობა, ხო? ეს ეკონომიკურ და თქვა ჰუმანიტარული ხასიათის საკითხები. აქედან გამომდინარე, ჟენევის მოლაპარაკებათა ფორმატი ითვალისწინებს პირველ რიგში პოლიტიკურ საკითხებზე ჯელობას. აქ არ არის საუბარი აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის სტატუსის შესახებ ჯელობაზე, მაგრამ აქ არის საუბარი სწორედ ის, რომ პოლიტიკურ საკითხებზე უნდა იყოს საუბარი. პირველ რიგში, თუმცა იგივე ჰუმანიტარულ საკითხებზეც ასევე არსებობს სამუშაო ჯგუფი, მაგრამ ისევ და ისევ თქვათ ჯერჯერობით თუ არ შეიცვლება კონკრეტული გეოპოლიტიკური რეალობა, შესაბამისად ამ შემთხვევაში რუსეთი დაკმობაზე არ წავა. როგორც თქვათ, ცივი ომის პერიოდში საბჭოთა იმპერია დიდი ხნის განმავლობაში არ მიდიოდა თქვათ, ხო, დაკმობას, მაგალითად გერმანიის გაერთიანებას დიდი ხანი არ თანხმდებოდა, ხო, იმიტომ რომ რაღაც რესურსი გააჩნდა, თქვათ, სამხედრო თუ ეკონომიკური პოტენციალი საბჭოთა იმპერიას, მაგრამ 80-იანი წლების ბოლოს, როდესაც თქვათ, აი ეს ეკონომიკური ბერკეტები გამოიცვალა, თქვათ, უკვე გეოპოლიტიკური ვითარება შეიცვალა და შესაბამისად მოლაპარაკებათა ფარგლებში თქვათ დათანხმდა გერმანიის გაერთიანებას. მაგალითად აი ახლა მაგალითად, როდესაც ჩვენ დავინახეთ, რომ ბრიტანეთში განვითარებულ მოვლენებს მოყვა ჯერ დიდი ბრიტანეთის და შემდეგ მთელი მსოფლიოს ძალიან მკვეთრი რეაქცია. ამ შემთხვევაში მაქვს ხედველობაში დიპლომატების გაძევება. რამდენად მოსალოდნელია, რომ ამას კიდევ რაღაც სხვა ნაბიჯები მოჰყვეს რუსეთის მისამართით. რამდენად მოსალოდნელია, რომ თქვა დასავლეთის საპროტესტო ტალღა კიდევ უფრო გაიზარდოს და რა შეიძლება ეს იყოს, როგორ ფიქრობთ? იცით რა არის, პირველ რიგში საჭიროა დასავლეთის ერთიანობა. და როგორ შეიძლება თქვათ, აი ეს საპროტესტო ტალღა, დასავლეთის საპროტესტო ტალღა სათავისოდ გამოიყენოს საქართველოს? სათავისოდ აუცილებლად უნდა გამოიყენოს საქართველოს, იმიტომ რომ რაც უფრო გაძლიერდება ზეწოლა რუსეთზე, რაც უფრო მაგალითად გაძლიერდება სიტუაცია ამერიკის შეერთებული შტატების გეოპოლიტიკური გავლენა მსოფლიოში. ანუ იმ ქვეყნის, რომელიც პატივს სცემს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და მის სუვერენიტეტს, იმ ქვეყნის, რომელიც ტრიანში და პროდუქტის მოცულობა აღემატება 17 ტრილიონ ამერიკულ დოლარს, იმ ქვეყნის, რომელზეც 2017 წლის მონაცემებით მოდის მსოფლიოს შეერაღების 36%, თავდაცვაზე გამოყოფილი ხარჯების 36%. მე მგონია, რომ თუ აი იმ ქვეყნის გავლენა კიდევ უფრო გაიზარდა, შესაბამისად კიდევ უფრო გაიზრდება საქართველოს მიმართ ხარდაჭერა. იგივე თქვა დასავლეთ ევროპა, თუ მთლიანად ევროპა, ხო, ევროკავშირი, მაგალითად თავს დაახსოვს რუსეთის ენერგეტიკულ დამოკიდებულებას, ნაკლებად იქნება რუსეთზე დამოკიდებული, მით უფრო ხის პოლიტიკას გაატარებს იგი რუსეთის მიმართ. და ამ შემთხვევაში მე ესე მგონია, რომ საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებას და ეროვნულ ინტერესებს აღნიშნული დადებითად აისახებდა. წინასწარ შემთხვევაში რუსეთმა სწორედ რომ იმით ისარგებლა, რომ დასავლეთი მეტად ლოიალურად იყო რუსეთისადმი განწყობილი, რომ დასავლეთი არ იყო ერთიანი, მაგალითად ბუქარესტის სამიტის დროს 2008 წლის აპრილში ჩვენ გვახსოვს, რომ თქვა დასავლეთი არ იყო ერთიანი, არ იქნა მიღწეული კონსენსუსი საქართველოსთვის გაწმენდების სამოქმედო გეგმის, ანუ მაპის მინიჭების თაობაზე. როდესაც ერთიანობა არ არსებობს და არსებობს თქვა გახეთქილება და რუსეთი ამ გაყავედება ბატონის პრინციპით სარგებლობდა და დღესაც გარკვეულწილად სარგებლობს. თორე ისეთ ქვეყნები როგორც არის ავსტრია, ლუქსემბურგი და გერმანია შედეგად ლოიალობას ავლენენ რუსეთს მიმართ, იმიტომ რომ თქვა გასადენი თქვა ცისფერნა ჩრდილოეთ ნაკადი 2 უნდა იყოს განხორციელებული აღნიშნული პროექტი. ლუქსემბურგი მაგალითად იქნა გამოვიდა, რომ რუსი ოლიგარქების და მაღალჩინოსნების თქვა ესენი და რუსული კომპანიების ანგარიშები არის ლუქსემბურგში, რომელიც სამაგო ქვეყანაა თქვა იქ გახსნილი. ავსტრია, რომლის კომპანია OMV არის გაზპრომის ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი. ნუ შესაბამისად ეს ქვეყნები ავსტრია ხო განაცხადა, რომ არ გააძევებდა თქვა დიპლომატებს, ხო, რუს დიპლომატებს. ხო, აქედან გამომდინარე, ჯერ კიდევ თქვა დასავლეთში არის კონსენსუსი მიღწეული. ჯერ კიდევ თქვა დასავლეთი რეალისტურად არ აფასებს. იგივე ამერიკის შეერთებული შტატები ხა უფრო კონცენტრაცია არის გამახვილებული რა თქვა ირანის ბირთვულ პროგრამაზე. ან ჩიტოდ ახლა იცით რა ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ იმ საფრთხეებს, რომელიც მოდის რუსეთისგან, რუსეთის ავტორიტარული რეჟიმისგან, ამას შესაბამისად ვერ აფასებს დასავლეთი, თუ უბრალოდ დასავლეთი ცდილობს იყოს ფრთხილი, იმიტომ რომ რუსეთი მართლა ძალიან სახიფათო იმპერია. იცით რა არის? არა, დასავლეთი გარკვეულწილად თანდათან უფრო აფასებს, მაგრამ მე ესე მგონია, თუ ამერიკის სტრატეგიული კვლევითი ცენტრი მუშაობს დასავლეთში, მავიცი, მე ესე მგონია, რომ მანამდე უნდა შეეფასებინათ, ხო, ეს საფრთხეები. მე ესე მგონია, მაგრამ ნუ სათანადოდ ვერ შეაფასეს და იქით რუსეთს ხელს აფარებდა ხშირ შემთხვევაში. ციცერონსა კარგად ნათქვამი შემდგომში უინსტონ ჩერჩილმა გაიმეორა, რომ ხშირ შემთხვევაში ცუდ ქმედებაზე უარესი არის უმოქმედობა.
ბატონო ნიკა, ქალბატონმა ნინო ბურჯანაძემ, რომელიც ორჯერ იყო პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი საქართველოში და ახლა მას კიდევ სურს ქვეყნის პრეზიდენტობა, ერთსახურად ბურჯანაძემ განაცხადა, რომ დასავლეთი აი ამ სანქციებით სკრიპალების საქმესთან დაკავშირებით ცდილობს რუსეთი მიიმწყვდიოს კუთხეში, თუმცა ეს რუსეთს კი არ ასუსტებს, პირიქით რუსეთსა და პუტინის ხელისუფლებას უფრო აძლიერებს. თქვენ რამდენად იზიარებთ ბურჯანაძის ამ განცხადებას და გარდა ამისა მან ასევე ეჭვქვეშ დააყენა ის ფაქტი, რომ სკრიპალები შეიძლება რუსეთის მხრიდან იყვნენ მოწამლულები და ის ამბობს, რომ ეს ფაქტი ჯერ დადგენილი არ არის და არავინ არ იცის ვინ მოწამლა ეს ადამიანები. ცნობილ გერმანელ სოციოლოგს და პოლიტოლოგს მაქს ვებერს ნათქვამი, პოლიტიკური სოციოლოგიის ავტორს, რომ როგორც არის ადამიანი, ისეთივე მის მიერ განხორციელებული პოლიტიკა. ეს უბრალოდ ისე ვიცი, ხო, აქედან გამომდინარე, ეს განცხადება, რომელიც კეთდება ქალბატონი ბურჯანაძის მხრიდან, მის პიროვნულობაზე მიუთითებს, მე ესე მგონია, პიროვნულ ხასიათზე მიუთითებს. ხო, აქედან გამომდინარე, ვიცი, რამდენად მე ესე მგონია, ალბათ არ ვიცი, ხა სერიოზულად არ უნდა აღვიქვათ აღნიშნული განცხადება, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ჩადის პუტინთან შესახვედრად, რომელიც აცხადებს, რომ ვთქვათ, საქართველოს ბრალი ყოფილა, რა ვიცი, ყველა ის პრობლემა, რომელიც არსებობს რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობებში, ვიცი, ამდენად ახლა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში კომენტარი, მაგრამ აქ პრობლემა არის იმაში, რომ ვთქვათ, მიმდევრები, ეგეთ თქვა პატრიოტ ალიანსს, თქვა, იქ დემოკრატიულ მოძრაობას ყავს. საქართველოში ხო პატრიოტ ალიანსმა გადალახა 5%-იანი ბარიერი, მათ წარმომადგენლები ჩადიან მოსკოვში, ხვდებიან ამხანაგებს, კოლეგებს. უნდა შეიძლება ქალბატონ ბურჯანაძეს, კი ბატონო, მან 2013 წელს საპრეზიდენტო არჩევნებში მესამე ადგილი დაიკავა და 10% ამომრჩევლად მიიღო. ხო, აქედან გამომდინარე, ამ მრჩევლების მისამართით უფრო მინდა, თქვა, კომენტარი გავაკეთო. რომ ამ შემთხვევაში, არ ვიცი, რეალობა არის ის, რომ როდესაც თქვა მათ ეუბნებიან, რომ იცით რა არის, აი 20% კი თქვა, ეს უკეთეს შემთხვევაში რუსეთს აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორია, მაგრამ დანარჩენი 80% ოკუპირებულია თქვა დასავლეთის მიერ, ხო? თქვა მოსკოვს აქვს ოკუპირებული აფხაზეთის ხილვაძე და დანარჩენი 80% თქვა იქ ვაშინგტონის და მის მიერ არის ბრიუსელის მიერ ოკუპირებული ნატოს და ევროკავშირის და აშშ-ის მიერ და შემდეგ, ხო? პროპაგანდა რუსული, ხო, ეს არის აბსოლუტური ტყუილი, რომ ამერიკული ჯარი, ნატო ჯარი არ დგას საქართველოში. სასწავლო ცენტრი არსებობს, ხო, მაგრამ ეს ნებაყოფლობით საფუძველზე საქართველოს ხელისუფლების თანხმობით ფუნქციონირებს, ხო? რუსული ჯარი დგას აქ, ძვირფასო მე არ ვიცი, ხანანად მესმით ამ ადამიანებს ცოტა რთულია, ხო, მათთან საუბარი, მაგრამ რუსული ჯარი დგას, ხო, საქართველოში. და აქედან გამომდინარე, ესე იგი, რუსეთი არის სწორედ რომ ოკუპანტი ამ შემთხვევაში, ხო? როდესაც საუბრობენ, თქვა, ქალბატონი ბურჯანაძე თუ თქვა, მის თანამოაზრეები, რომ რუსეთთან საჭიროა დიალოგი, კი ბატონო, თქვა, მაშინ მოკითხეთ, რა ვიცი, დავსვათ კითხვა, ხო? მაშინ დიალოგი ხო, აი, რაც მოგვიტანს. ხო, აი, რა ნაბიჯებზე გადადგას ქართულმა მხარემ. მე უბრალოდ შევახსენებ, თქვა, ჩემს თანამოქალაქეებს, რომლებიც სამწუხაროდ არც თუ ისე ცოტანი არიან და ჩვენ ვიცით NDI-ის და ARAA-ის კვლევების მიხედვით არიან ათეულათასობით ჩვენი თანამოქალაქე, რომელიც ხარს უჭერს ევრაზიულ კავშირში საქართველოს გაწევრიანებას, ნოსტალგია 27 მანეთზე და შემდეგ. ხო, რომ ესე იგი რუსეთთან საქართველოს მცადა მოლაპარაკება ძვირფასო მეგობრებო, ბევრჯერ. შევანაძის ხელისუფლების პრემიერში გახსოვთ საქართველოს გაწევრიანება DST-ში, საქართველოს გაწევრიანება DST კოლექტიური საფრთხეების ხელშეკრულების ორგანიზაციაში 93 წელს, საქართველოს და რუსეთს შორის ჩარჩო ხელშეკრულებას მოეწერა ხელმძღვანელი ელცინი იყო საქართველოს ჩამოსული. საქართველოს თანხმობა განაცხადა, რომ 25 წლიანი ვადით საქართველოს ტერიტორიაზე ყოფილიყო გათავსებული 4 რუსული სამხედრო ბაზა. ამ დიალოგმა ძვირფასო მეგობრებო, ვერანაირი შედეგი ვერ მოიტანა. ვერც აფხაზეთის და ვერც ხინვალის რეგიონის მიმართულებით, ვერანაირი პროგრესი საქართველოს ტერიტორიების აღდგენის გზაზე, არანაირი პროგრესი, არანაირი ადგილი არ ქონია. და იგივე რაც შეეხება სკრიპალის საქმეს, ხა ძალიან დიდი ბოდიში, თქვა ხა ეს გამოძიება დაადგეს ჯერ ესეთი, ხო, მაგრამ უბრალოდ აქ დამტკიცებული მხოლოდ მომწამლელ ნივთიერებას, რომელთაც სკრიპალი მოიწამლა, რუსეთი აწარმოებდა და იგივე ლიტვინენკოს საქმე
საქმე როგორც ასეთი ხო და იგივე თქვა ბევრი სხვა საქმე იგივე რუსეთის მხრიდან თქვა ხარდაჭერა სხვადასხვა ტერორისტული დაჯგუფებების საბჭოთა ხელისუფლების მიერ რუსეთის მიერ იგივე ავტორიტარული რეჟიმების ხარდაჭერა ასადის რეჟიმის მანამდე თქვა ხუსეინის რეჟიმის ერაყში ეს ხო ფაქტი არის და აქედან გამომდინარე უბრალოდ მე მიმაჩნია რომ სამწუხაროა უბრალოდ რომ ხის შემთხვევაში თქვათ ყავს მიმდევრები თქვათ იმ პრორუსულ ძალებს და შესაბამისად ანტიეროვნულ ძალებს საქართველოს ტერიტორიაზე რომლებიც მხოლოდ თავისი პირადული და ვიწროპარტიული ინტერესებით მოქმედებენ და არა სრულიად საქართველოს ეროვნული ინტერესებით. ჩამოტვირთი აპლიკაცია STV-ჟენი. უყურე, უსმინე, წაიკითხე.